ხელისუფლება ტახიტალაძის მიმართ ჩაუპიარ საგორებს. ტელეკომპანია რუსთავი ორმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ტახიტალაძე მილანში იმყოფებოდა, სადაც ის ქართველ კანონიერ ქურდებში ხვდა. იტალიაში გარიგებულ მატჩებთან დაკავშირებით დაწყებული საფეხბურთო სკანდალის შემდეგ, სადაც ტალაძის სახელიც ფიგურირებდა, არაერთი ინფორმაცია გავრცელდა, მათ შორის სატელეფონო ჩანაწერი, სადაც მასალის ავტორების მტკიცებით ტალაძე ნარკოდილერს ესაუბრებოდა. რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში ყოფილმა ფეხბურთელმა თავად გაავრცელა განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ ხელისუფლება შავი პიარის ახალი ტალღის აგორებას გეგმავს და ამისთვის იტალიაში შინაგან საქმეთა სამინისტროს თავისი წარმომადგენელი ჰყავდა მივლინებული. ტალაძე განცხადებაში აღნიშნავს, რომ ხელისუფლების მცდელობა უშედეგოა, რადგან მას სუფთა წარსული აქვს. ეს თემა არასერიოზული თემაა. როგორ შეიძლება სერიოზული კომენტარი გავაკეთო? როგორ შეიძლება ხა ახალ ტალაძე რაღაც შავ სამყაროსთან კავშირში ხა ყველა გაიხსენოს მისი წარსული, როგორი ტრაგიკული წარსული ჰქონდა ამ ადამიანს მის მასთან მიმართებაში და ცოტა სერიოზულად მიოდნენ თემებს. არ შეიძლება ესე ახალ ტალაძე ყველაფერში იქნა დადანაშაულებული და ამ დროს არც იტალიის პროკურატურა კითხავდეს, არც საქართველოს პროკურატურა